Hätte ich noch mehr als heute. Aber du bist von Mainz. Na, sicher ist das auch die Nase oder so. Weißt du, das ist eine Schande, die ich hier habe. Ich habe mich mit einer Frau erzählt, die da am ist es mal still geblieben, und ich schuhe mal geblieben. Habe ich es dann, das haben wir uns paralyse zorro da Dominik Schoris. Ich sehe ja, wir haben so ein bisschen mit Witzig Schoris. Angelus, Angelus, Lichters, Pasarapers, Puara, Matzens. Und es ist auch gesagt, ich bin mir, aber es haben nicht gesagt, ob ich nicht. Als Angelus, wir haben, Gamuk Samili. Arsebani, Romelic, ja, da ist ja Pobinebas. Შეგვიძლიათ ნახოთ გადამოსმენ ადამიანებს. ძალიან ხშირად ეს არის რა თქმა უნდა, მაგრამ გადამწყვეტ მომენტებში ეს არის. აი, თუ დავანებოთ ჩვენ თავი ძალათქმაში, იქ არის რამდენიმე შემთხვევა, რომელიც აი ამ მომენტებს მოვითხრობს, თუ როგორ გადაეცემა. ხო, აი ახლა. ხო, აი ახლა ახალათქმაში, ახალათქმაში რამდენიმე რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი პუნქტია, რომელზედაც უნდა გავამართლოთ ყურადღება. აი მაგალითად, როდესაც მარიამს გამოეცხადა ანგელოსი, თქვენ იცით, ხატიც არსებობს ამისი, ეს არის ხარების ხატი ანგელოსი, რომელმაც მარიამს ამცნო მოცხადების ამბავი წმინდა სულისაგან. აი ეს არის. Ეს როგორ ემცნო, რაღაც ოდა სხვანაირი ასე ვთქვათ, სიტუაცია შეიქმნებოდა და შემდეგ იოსებსაც ემცნეს ამბავი. შემდეგ ანგელოსებმა ამცნეს მწყემსებს ქრისტესა დაბადების ამბავი. მწყემსებს ამცნეს ანგელოსებმა. ჯერ ანგელოსებმა მწყემსებს გამოეცხადა ანგელოსებმა. შემდეგ ანგელოსებმა თავმანისეს იესოს ეშმაკისაგან დაცასტელი შემდეგ. Ეშმაკო გამოსადა სამი რამდენი იყო სამი თუ ოთხი. გამოსადა, აი, ანგელოსებს ეს მოეწონათ და თაყვანისია და შეიყვარეს. შემდეგ ანგელოსებს ამხნევებდნენ გეცემანის ბაღში ლოცვისთვის. შემიცით. ლოცვა იყო აქ იმ განსაზღვრებში, რომელიც მას ეულოდა ბოლოს. და ეს ანგელოსებს ისინი დააღწევს. Тоді ადამიანის არსებითი ეს აუტანელი იქნება, რადგანაც ქრისტე მაშინ წარმოადგენდა ადამიანს კაცობრიობის. შემდეგ ანგელოსებს ხედავთ ასე ძალიან სამარხში. ორი ანგელოსი იდა სტიმალის შესამოსველი და მან გადასცეს ამბავი ჯერ ქალებს და შემდეგ სხვებსაც. კარგი. Ასე რომ ჩა დასაფრებული ანგელოსების მიერ. ეხლა როდესაც ლაპარაკია, რომ ღმერთმა შექმნა ცა და მიწა, ეს და კავშირი ძალიან მნიშვნელოვანია. ცაცაკე კი არ შექმნა და იმას ნიშნავს, რომ ერთმანეთთან კავშირში შექმნა. არც ცა არსებობს ცალკე მიწის გარეშე და არც მიწა არსებობს ცის გარეშე. მათ შორის განზრახვითი, ასე ვთქვათ, პროვიდენციალური კავშირი. Ასე რომ ანგელოსები, რომლებმაც დაასახლეს ცა, და ჩვენ არ ვიცით, როგორ ცხოვრობენ ისინი რა, ჩვენი წარმოდგენით, შესაძლებელი ადამიანის ბუნება ცდება, ამ შემთხვევაში საეკლესიო მოძღვრება ასეთია, რომ ანგელოსები არიან შექმნილი მსახურებად. მათ თითქოს თავისი ცხოვრება არ აქვთ. Ну, ადამიანს არის საკუთარი ცხოვრება, ვიცი, ყოფითი ადამიანი. ბიბლიაში ძალიან დიდი პიროვნებებია დასახელებული, აბრაამი, იაკობი, ესხამის მოსეც. თვითონ მაგას თავისი პირადი ცხოვრება აქვს. მოსეს თავისი პირადი ცხოვრება ჰქონდა, თავისი გასაჭირი ცხადია. იქ ემსახურებოდა თავის სიმამს, მწყემსავდა. შემდეგ აბრაამს თავისი გასაჭირი ჰქონდა და რაღაცა მისია ჰქონდა გამოცხადებით მიღებული, მაგრამ ცოლი ბერზი ჰყავდა, უნაყოფო, ელოდა შვილს. მთელი ათი წელიწადი მაინც შვილს ელოდა და თავის გასაჭირი ჰქონდა ცხადი ის იყო. მაგრამ ანგელოსებს ასეთი საკუთარი ცხოვრება არ აქვთ. რასაკეთებენ ანგელოსები ცაში ჩვენ არში წარმოუდგენელია ჩვენ ისი რაღაც მოღვაწეობა. მაგრამ ბოლო შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ანგელოსები არიან მსახურები
ისინი ემსახურებიან იმდენად არა ღმერთს მათ შემქმნელს, არამედ ადამიანებს, რომელთანაც ისინი იგზავნებიან. აი ამბობს ეკლესია მოძრაობა, ამბობს რომ ანგელოსები არიან მოგზაურები მიწაზე, რომ უპატრონონ და დაიწყო თავიდან ადამიანი და ყველა ადამიანს თავისი მცალი ფარავი აქვს. როგორ გამოიყურება ეს ანგელოსი, შეიძლება ეს ანგელოსი რაღაცნაირად ისეთ სახეს იღებს, როგორც ჩვენ არ ვართ, ჩვენი ბუნების სახეს იღებს. როგორც ჩვენ შეგვიგულს და ადვილი გასაგები იყოს ჩვენთვის მის სახე. ადამიანი ანგელოსი, რაც ეცხადება ადამიანს, ადამიანი სახე ეცხადება ხატებშიცაც ეცხადება. მაგრამ სხვა როგორი სახეში გამოიცხადოს. ვერასოდეს მიხვდება ადამიანი თუ ვისთან აქვს სახე. ადამიანის საფიქრო გამოეცხადა, არავითარი ნდობა არ გარეშემო. თუმცა არის ხოლმე ხშირად ეს ძველთანში ხდებით ხოლმე, შეიძლება ხაბართანში ხდებით, რომ ამეროზის გამოცხადების დროს შიში შეიპყრობს ადამიანს. და ამეროზი ეუბნება, ნუგეშინია და თავის მისია ჩამოყალიბებს. ანუ ადამიანის დონეზე დგება. ამეროზი ყავს ერებს, თავისი მფარავი ამეროზი. ეჯეკიელ ძველთანში არის და სპარსეთია, სპარსეთ თავისი ანგელოსი ყავს, ისრაელს თავისი ანგელოსი ყავს, ათალის სახელი ვიქია ყველას. და ყველა ეს ანგელოსი შეგუებულია იმ საზოგადოებას, რომელიც ფარავად იგი არის დანიშნული. ანგელოსი შეიძლება ყავდეს დიდ გაერთიანებას, როგორც არის ჯარი, რომელსაც იგი იცავს. შეიძლება ეს იყოს ქალაქი, ეს იქნება ოჯახი. ყველა კერძო გაერთიანებას, რაც კი არის საერთო მიზნით, რაც კი მოძრაობს დედამიწის ზურგზე და ყველას თავისი მფარავი ანგელოსი ყავს და ამის გარეშე არაფერი არ არსებობს. ისევე როგორც ადამიანი არის ორ სამყაროს შორის, ფიზიკურ სამყაროსა და ზეციურ სამყაროს შორის, ასევე ანგელოსი ჩაშია და ადამიანთა სფეროში მოქმედებს. ადამიანი ანგელოსის გარეშე წარმოუდგენელი არ არის. შეიძლება სადღაც აიკითხოთ, რომ ანგელოსიც ღვთის ხატად არის შექმნილი. შეიძლება ამში დავეჯდეთ, რომ ღვთის ხატად ადამიანი იმიტომ შეიქმნა, ეს პრევენცია იქნა გამოყენებული, იმიტომ შეიქმნა, რომ მეორე ჰიპოსტასი, მეორე წევრი სამებისა, რომ მეორე წევრ სამებისას ქონდა შესაძლებლობა განხორციელებულიყო ადამიანში, რადგან ის მისი ხატია. მაგრამ რაც შეეხება ანგელოსებს, ანგელოსების განხორციელება ყოველთვის შეუძლებელია. ამას ისინი მოკლებული არიან. მაგალითად, ერთგან სამუშე ნათქვამი, რომ ადამიანზე ხომ თქვა, ხომ მეორე ჰიპოსტასი, ხომ არის შვილი, ძე, რომ შობა ღმერთმა, მამარადული შობა ეს. აბა რომელ ანგელოზე თქვა, რომ შეხარ ჩემი ძე და მე დღეს მიშობია შენ. ესე იგი, აქ ის არის ნათქვამი, რომ ადამიანი და ანგელოსი სულიერ განსხვავებულ მიმართებაში არ ვერთან. შეიძლება ვთქვათ, რომ ის არ არის ღვთის ხატად შექმნილი. ეხლა ჩვენ ვიცით, რომ ადამიანი რომ შეიქმნა, ერთი ბუნება შეიქმნა, ცადი ერთი ადამიანი შეიქმნა ადამი. და იმის შემდეგ ჩვენ ყველანი ერთ ბუნებას ვაპარებთ ადამიანთან. აი თითოეული ჩვენგანი, ვინც არის, მილიარდი ადამიანი ყოფილა, ყველანი ერთი ბუნების მატარებელი არიან. ამიტომ არის განკაცება და მისი საზრის ამიტომ არის, რომ მისი განკაცება ყველას ეხება, ყველა ადამიანს, არანაირი გამონაკლისი. ვიდრე ერთი ბუნება საერთოდ. მაგრამ რაც ეხება ანგელოსებს, მათ ერთი ბუნება არ აქვთ. ისინი არიან შექმნილი დამოუკიდებლად სხვადასხვა ბუნებით. მაგრამ ეს ბუნებები ერთმანეთს საწინააღმდეგო არ არის ცხადია. მაგალითად, არის ქალაქის ანგელოსი, რომელიც არის თვითმარი, არაფერთან დაკავშირებული არ არის. მაგრამ მე პირველ ადამიანის ბუნებისაც
ცხადია ჩემი ჰიპოსტაზი მაქვს, მაგრამ ამდროზე საერთოდ არ არის ჰიპოსტაზი. აი ესე ცოტა გაუგებარია. მაგრამ ეს არის ის. ნერთა როგორია თვითონ და ამბილის აგებულება. კაპოტილია, სწორედ დოგმატიკა ამბილოსების შესახებ არ არსებობს. მე ვიძლომები ეს მათ. ერთი ამბობენ რომ ანგელოსებს აქვთ ისეთი ფაფიზი სხეული, რომ ეს არის ეთერული სხეული, კი არა, მატერიალური არის, მაგრამ ძალიან ფაფიზია. ისე შეიძლება ადამიანის თვალმაც კი დაინახოს, თუ გაფაციცებული ეს თვალი. შეიძლება. მაგას ეს საფუძველზე ახლოს. რა? ეს საფუძველზე ახლოს. აა, გამოცხადების საფუძველზე ეს ჩვენ არ ვიცით. გამოცხადები ყოლი ანგელოსებს გამოცხადები. ეს რა სულსაც ჭირდება რაღაც თავს. წმინდა სული არის მერტი, მაგრამ ანგელოსი არ არის მერტი და ამიტომ მას ჭირდება თავისი სხეული. აი, ძალიან ბევრი ფუნქციები აქვს ანგელოსებს, დანიშნული არის ამის მიერ სხვადასხვა გაერთიანებების საპატრონებლად, მაგრამ მაინც ეს მოდის რომ დიონისი არაკვირდან მოდის, ეს მეექვსე საუკუნეში გამოჩნდა ეს ნაწერები, იქ არის ჩამოყალიბებული ანგელოსების დასები. აი ხო მიდოდა ჩამომეწერა ეს, მაგრამ ეს არ არის ჩამოსაწერი პარაგო. სამი დასი აქვს. ეს არის სახელი უფიო. ეს სახელები რომ მიდიათ ხოდი. არავინმაც საში სერაფიმოს არ უზადეთ მაგალითად. აი პირველი დასია ყველაზე მაღლა მდგომი იერარქიაში. ღმერთთან ყველაზე ახლოს უშუალოდ, რომლებიც ღმერთისგან იღებენ რაღაც სლობას, რაღაც შეპოვინებებს, რომლების შემდეგ ქვემო იერარქიაში გადასცენ. სამია პირველი დასი. სერაფიმები, ქერუბიმები, სარდალები. სერაფიმი კერუბიმი ბატონო? ეს არის? ხო. დაწერეს? კი, დაწერეს. მე წავშვი მე. აი, დაწერეს. აი, სამდარო. ეს ორი სიტყვა, სერაფიმი კერუბიმი, ეგრეული სიტყვებია. ყოველ შემთხვევაში სერაფიმი მაინც ნიშნავს რაღაც საცხოვარს. კერუბიმი არ არის ეგრეული სიტყვა, ეს უფრო შუამდინარული სიტყვა რაღაცა და იქაც იყო წარმოდგენა ანგელოსების შესახებ, მათი გამოსახულებებიც არსებობს. უფრო ცხოველის სახით. აი, ასურ მეფეთა სასახლეების წინ რაღაცა ქანდაკებებია ლომების, ლომსახიანი არსებების, ფასკუნჯების რაღაცა და ესენი არიან ანგელოსები, რომლებიც იცავენ ამ სასახლეს. მაშინ ეს არის სამი, ეს არის პირველი დასი, რომელიც როგორც ვითხარით, ყველაზე ახლოს არის ღმერთთან, პირველ წყაროსთან. და იქიდან გადმოცემული სიბრძნე თუ რაც არის ყველაფერი, მაგათი საშუალებით ჩამოყოლა ქვემოთ მეორე დასს. მეორე დას, მეორე საფრთხის დას, ამასაც ჩამოვიდით ახლა ჩვენ. ესეც რა თქმა უნდა პირობითია სახელწოდებები. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ესენი ერთმანეთისგან განსხვავდებიან. ერთის როგორ ბუნებით არიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ნუ სხვადასხვა და მაგალითად ადამიანი კაცობრიობა ერთია, ერთი წარმოშობის არის. ყველა ერთი ნუ ჩვენ. მაგრამ ანგელოსებზე ასე არ შეიძლება ითქვას, რომ ეს სამი თუ ჩამოთვლებს სამი სახელწოდება, ესენი ერთმანეთისგან ჰიპოსტაზურად განსხვავდებიან და ბუნებითაც სხვადასხვა ნაგებია, ეს სხვადასხვა ფუნქციებია. შემდეგ მეორე არის ხელმწიფებანი, ხელმწიფე.
ბანი ძალი და უბრალოდ ეს აღწერილი არის, რომ უბრალოდ ცხადია, ძალი რა არის ძალი. ნახანახან ეს ძალი იხმარება ფლიან ანგელოსების საფუძველებად. და უბრალოდ შეიძლება ასე ვთქვა. მაგრამ ერთმანეთზე რომ განსხვავდნენ, ამიტომ თათარეთ სახელები ამით მიეწერათ. ეს პირველად დიონისე არეოპაგებმა, რომის იგივე მეტ-ნაკლებში საუბრებში გამოჩნდა. და იქ დააგზინა ეს დასი. სხვა შორის აღმოსავლურ ქრისტიანობაში ასეთი სკრუპულეზური კვლევა არ არსებობს ანგელოსების, მაგრამ დასავლეთში, აი თომ აფინების სულებებში ყველაფერი არის კონკრეტულად აღნიშნული ფუნქტობრივად ყველაფერი გარკვეულია, მაგრამ არ არის გარკვეული, მაგრამ ანეკდოტიანში არეოპაგენი მაინც იძლევა აი ამას, ერთადერთი ეს არის. ახლა მესამე დასი. მესამე დასი. მესამე დასი არის მთავრობანი. რაც გეუბნება მთავრობანი არ გესაგებია. მაგრამ თავრამელოზე რაღაცას გეუბნება. თავრამ გეუბნება. და ანგელოზი. ანგელოზი და ეს არის ანგელოზები ეწოდა მთლიანად ამას, მაგრამ და ყველაზე უფრო დაბალი საფეხურია ანგელოზი და ეს მესამე დასი საერთოდ. რადგანაც მას სხეული არ აქვთ. ან რაღაცა თაფიზის სხეული აქვთ. ისინი არ მრავლდებიან. ერთხელ რომ შეიქმნა, ერთი წამის ხობით შეიქმნა ყველა ანგელოზი, არიან და არიან. არ მრავლდებიან ისინი. იმიტომ რომ ამრავლების საშუალებები მათ არ არის და რაც არის მაგათი მისია რომ გამრავლდება, ხოლმე გამრავლდება. ადამიანები მრავლდებიან. რატომ მრავლდებიან ადამიანები? იმიტომ რომ ადამიანებს ბუნებაში სიკვდილი შემოვიდა. და საერთოდ უარ გადაშენდეს ადამიანი, ამიტომ ეს გამრავლების ეს პოტენცია, გამრავლების საშუალება იმ თავითვე პროვიდენციის მიერ იქნა ჩადებული მათში. თორემ დედაკაცი და მამაკაცი რომ შეიქმნა, შეიძლება იმიტომ არ შეიქმნა, რომ მაინდამაინც ისინი გამრავლებული იყვნენ. მაგრამ აი მათ ორივე ასებაში შეიქმნა რაღაც ისეთი ნიშანი, რომელიც საშუალებითაც ისინი შეიძლება გამრავლებული იყვნენ. სამოთხეში რომ დარჩენილიყვნენ, მათი გამრავლება გამოიცული იყო, უნდა გამრავლებულიყო როგორც ამბებისეთი. რადგანაც მათ არ აქვთ აი ესეთი უნარები ადამიანის ზავსი, არ საჭმელია და საგარფელი, მაგრამ მათი საგვები არის ის სიბზნე, რომელიც აი აქ ღმერთის ადგილი, რომელიც აი აქ მოდის, აი იკვებებიან ამ ღმერთის სიბზნით, იკვებებიან და ამ საგვებს ისინი თანდათან გადმოსცემენ. პირველი დასი გადმოსცემს მეორე დას, მეორე დასი პირველ დას. ანგელოსი არის უკანასკნელი საფეხური. ჩვენ შეგვიძლია რა ხაზი გავავლოთ. ეს არის ზეციური სივრცე და შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი იერარქია. აი პირველი საფეხური რა არის? ადამიანი ერთი საფეხურით დაბლა არის ანგელოსებზე, მაგრამ სამუში ნათქვამია, რომ რა არის შემო ადამიანი შექმნილი და ცირე დააპელიო ანგელოს. ესე იგი ანგელოსზე ნაკლები ადამიანი არ არის. კიდევ მეტის მიზანი არის არა ანგელოსი, არამედ ადამიანი. ანგელოსები ყველანი შეიქმნენ ადამიანისთვის. მეორე დასი არის ცხოველთა სამყარო. მესამე დასი არის მცენარეულთა სამყარო. მცენარე. მეოთხე დასი არის მინერალური სამყარო. აი ეს მთელი კოსმოსი. ეს არის კოსმოსი, აგარი წყალგამყოფი და ქვემოთ ყველაფერი ემსახურება მიწას. ეს ანგელოსები არ მიწის სამსახურად გაჩენილი. მათ სხვა განაჩენი დანიშნული არა. არის ერთი იგავი, იგავის არ არის ეს. ჩვენი იგავი ისიც
დაკარგული ცხრის შესახებ, რა, ანუ ასი ცხვარი იყო, ერთი დაიკარგა და 90 მიატოვა, 19 მიატოვა, ცხენსმა დაიქცა ერთი საბედნიეროდ. არის პარალელური იგავი, ათი დრაქმის შესახებ. დედაკაცაც ათი დრაქმა, ერთი დაიკარგა. აი დოსანტელი და ეძებს ამას, ნახა ერთი დრაქმა. 9 მიატოვა და ეს ერთს ეძებს. Ну и всё результат, როგორც ის ავიდა ის ხვის მოპონელი, პონელი ადამიანი და მაგაზობლეს ახარა რო აი ცვარი იყოვე, აი ესეთ ეს კარი ადგა და ყველას ეუბნება. აი ერთი დათვა რო ყოლა და რო ვიპოვე და გაიხარეთ შენთან ერთად. ოღონდ რა შეიძლება მოპენებული ეს? ეგზეგეტი გამბობს რომ აქ დედაკაცი არის ღთიური სიმძნე რომელსაც აქვს 10 დრაქმა 10 არის რესურსი რიცხვი ის 9 არის ანგელოსების დასი ე 9 ეს მეათე არის ადამიანი ასე რომ ადამიანის ღირსება აი კაცო ძალიან კარგი აი დედაკაცმა სიმძლე რომელსაც რომელიც ფლობდა ამ 10 დრაქმას ერთი დაკარგა, ეს არის ადამიანი, რომელიც მათ დაიკარგა. დაკარგულია ეს ადამიანი, კონსოლი. აი ეს ადამიანი დაიკარგა. და ეძებს მას. და ისევე როგორც იმ სხვას ეძებს, ისევე როგორც ის ზეშესტომილი, რომელიც შემდეგ მასთან მივიდა დაკარგა. მამა მთხოვა, ეს ყველაზე ძვირ ფასიერ შემთის ირიკონი. და არ იყო და პასუხი და იყო და ჟელოთმაში არის ეს იერარქია, მაგრამ სახელწოდებები ყარაა. აი ეს ჩვენ არაგობილია ზეიახმა, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდია. თქვენ იცით აბრაამი იცით. წარმოგენა როგორ ამიტყავს კიდე წაიკითხე. იცით იაკობი. იაკობი რომელიც არის 12 ზის მამა, საიდანაც წარმოიშვა 12 ტომი. ან თელი ისრაელი რომელიც ეც პიროვნებაშია გაერთიანებული, რომ 12 ტომი არის ერთი პიროვნება, რომელსაც ისრაელებია სახელად იაკობის მეორე სახელი. და მოხდა ისე, რომ იაკობი იმას ასულიყო, იმ გოგონიდან, სადაც მამა ცხოვრობდა მისი, ესეც არიყო მათი სამშობლო ქვეყანა, სადაც სხემები იყვნენ ისინი, როგორც გერები ისე ცხოვრობდნენ. მაგრამ მოხდა ისე, კონფლიქტი იყო თავის მასთან, რომელსაც გამოსტყვა მემკვიდრეობა, კურთხევა გამოსტყვა, ეს არის კომისიზმა. უნდა დედა მოციერო წადი ხარაში ჩემს ძმასთან შეც ბიზანტიდან იყავა. და გადავობის ბრაზი ესო და ჩამოყვა. აი როცა ტოვდა ამ ქვეყნის საზღვარს იაკობი რაღაცა თვალი გადო თავ და იძინა. ნუ ეს ძმა ასეთი რა. კიდე რომელიც ცივი მიწაზე იყო და ცალას ესაცვლებოდა. იქ ერთი იდგა და აგელოსები ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ მასზე. ეს არის პირველი ცნობი იერარქიის. იქ არ არის ლაპარაკი, ეს არის 9 აგელოსი ან 3 დასი ან არ სახელწოდებები არ არის, მაგრამ ესენი აგელოსები, რომელთაც უთხრეს. უბრალოდ მერტი ეუბნება იაკობსო, მე შენთან ერთად ვიქნები, არასდროს არ მივატოვებ და სათაცაყო იქაც ვიქნები შენ, რომ მოგაბრუნებ შენ ქვეყნი და ისე შენ სამშობლოში დაგაბრუნებ. და რატენა იოსებმა აიღო ზეთი და ცხო ამ თვას, რომელსაც ჰქონია თავი დადებული. და თქვა, რომ ეს რა საშინელი ადგილი ყოფილა, მე კი არ ვიცოდი, ეს ყოფილა ცათა კარიბჭე. და ეს ზეთი მას ჰქონდა, ზეთი არ ჰქონდა, ზეთი ჰქონდა ეხლაც ალბათ უდაბნოს პირობებში, აი ესეთი სიცხეა, რომ ადამიანის ტანი შეიძლება გამოშრეს მთლიანად, ამიტომ მოუძავს სპორტის არის ზეთი, რა ჯუჭეში ჩადებული და ტანს იყოფს. აი ზეთი ქონდა იაკობს, რა თქმა უნდა ეს არისო წმინდა ზეთი ისეთი, როგორც ლიტურგიაში იხმარება. ზელოთმაში არის, მოსეს წიგნებში არის ზეთის დამზადების წესი. მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ზეთი, რომელიც ზეთისხილი ზეთი, რომელიც ყველა გზას უნდა ქონდეს. საკვებათაც და ამ ტანის გასაყიდად.
Самотхэшит.
სამუშაოში არის აღგინება ხდება. აი ეს ესე განვითარებული ის. აბელაში შედა. ვიცი, სპარეცაში მე. მე ლექსის წაში მე, ვიცი როგორ. წაში ზამე? კი, ვიცი წაში. აა, ესე და ისე. აღვიდე ეს დავწერები ჩვენ აქ ვიყავს. ეს აღვიდე ჩვენ. სხვა ცნობები ჩვენ კიდეზე იდენ არ არის.
რამდენიმე შეხვედრა, გადაწყვეტ მომენტებში, რომ საკეთო სიმბოლიც და რაღაცა შეაპობინებს ადამიანს. ადამიანს ეშინია, მაგრამ ის ამხედრებს. აი, მაგალითად არის საჯულთა ციკში არის ერთი შემთხვევა, რასაც არის გედეონია ერთი. რომელიც ტრიშიშით სადაზე გამოქვაბულში ცეხავს პურს, თათავებს, ცეხავს, რომ შეაგროვოს და ორმეხი გამოქვაბულს უდა, რომ მოთარეშე ყალფირა მასალები მიამოს. ამდე გამოეცხადა ანგელოსი. ჯერ შეეშინდა ბერანი, გაამხნევა, უთხრა. აი შენდა დაანგრივის კაიტები, რომელიც შემეზობლებს ავარდა. ვიდრე რომ მოსეჯულს გადაუხვიეს და ამიტომ არის რომ მტრები მოდიან, სტიქიუს უბედურები არის ყველაფერი. არამაც ეშინია. იმერა მე ვინავა. მე ხედავ არაფერი არ ვარ, ჩემი საგვარეულოს არაფერი არ ვარ, მე ჩემი ტომის. მენაშეს ტომია ისა, ძალიან მცირე რიცხვანია და ვინავა, მაგრამ როგორ არა მიგეშინია, სულ და მაგარობაში მომიგოს და ჩაუნერდა სიმხნევე. და შემდეგ ის კერძის დაანგრია, და ხალხი შეყარა ამ ესე იმაზე მადლი გადმოვიდა, ხარიზმა გადმოვიდა ამგელოზის საშუალებით ამ გედეონზე და გახდა ხალხის წინამძღოლი ჩაუდგა სტრატეგიაში. აი ეს ესე მეტი უშუალოდ კი არ უკავშირდება ადამიანს, არამედ უკავშირდება ამგელოზის სახით. აი ახლა ეს ის რომ და დავხაზე ჩვენ აი თითოული იერარქია, აი მესამე იერარქია აქედან იღებს ცნობებს. ეს როგორც აქედან იღებს, ეს უშუალოდ უპირატესად იღებს. აი ესე ყოველდღიური ჩამოდის. რა თქმა უნდა, იმავე ძალით და იმავე სისტემით არ ჩამოდის ეს ყოველდღიური. მაგრამ აი ეს მოდის ადამიანი და რა ახსებს. ადამიანებად არაფერი არ ახსებს ფაქტიურად ისეთი სივრცე, რომელიც მოდის. ხანდახან კი მოდის ეს სივრცე ადამიანშიც. მაგრამ ადამიანთან მოდის ის, რაც მისი საჭიროებებისთვის საჭირო. აუცილებელი ყოფითი საჭიროებებისთვის. აი ასეა. ესე იგი, რაც კი იცის ადამიანმა ამბელოსთან დასის შესახებ, აი ამ ამბელოსთან ახლოს კავშირი ამასთან. შეიძლება თავრანგებს და უფრო სწორედ მესამე დასთან შეიძლება მაგას კონდეს კავშირი. ადამიანი ვერ მომდევნა ვერ მიდის. როგორ შეიძლება ის ჩაროს მომავალი ავეთეს ეროსიო. ასე რომ მერსა და ადამიან შორის არის ეს ეს იერარქია, ეს სამოდელი. კიდე. არის ქრისტიანობაში არის ნაშნავი ნაწარმოები, აი იოანე იაკობის აღწერები. სათნოებათა კიბე თქვენ ის იცავთ, სათნოებათა კიბე. აი ეს იერარქია თანთან ადიხარ. აი ადამიანსაც აქვს უნარი, რომ თანთან ამამდეს თავისი ცნობიერებით. ანგელოსად კერებდა ის, სადმე ანგელოსის ცნობიერებაში შევიდეს და თანთან საფეხბურთო გარდეს მაგალითად. მაგრამ ამბობენ მაინც, რომ ადამიანს აქვს საშუალება ანგელოსების იერარქიის გარეშე შეცდეს ღმერთს. ისე რომ ადამიანის პრივილეგია და მისი ასეთი დაფასება აქვს მიერ. იმას უშუალოდ და ადამიანი არ არის ხატი. ასე იგი არა. ეს ის ტიპი ხატები არის, გასაგებია, მაგრამ ეს არ არის ისეთი ხატები არის ისინი. შეუძლია თუ რა შექმნა ანგელოსებს, არიან თუ არა შემოქმედი. არსად არ არის ნათქვამი, რომ ადამიანი ანგელოსი რაღაცას ქმნის. ქმნის ყველას ყველაზე მერტი და ქმნის ადამიანი, რომელიც არის ღვთის ხატი. ასე რომ თუ ვიტყვით, რომ ანგელოსი არის ღვთის ხატი, უნდა გამოვაკლოთ ამ შემოქმედებითი უნარი. და ვთქვათ, რომ ის არის ღვთის ხატი, როგორც თავისუფალი ნების მატარებელი. მაგრამ ეს თავისუფალი ნებაც ახლა მათთვის გამოუყენებელი იმ დაცემის შემდეგ, რომელიც მოხდა არემეის გაჩენით. მე მაქვს ისეთი წინასწრებლობა, უფრო სწორად ადამიანის აღშენდა ახლა უამრავ ლიტერატურა შექმნა ადამიანზე, რამე ეს ატრიცე ისვის არის გაჩენილი რა არის. მაგრამ აი ამასთან დაკავშირებით, აი იმ დაცემულ ანგელოსთან დაკავშირებით,
შეიძლება დავსვა საკითხი რომ ადამიანი დაჭდა იმისათვის რომ ამ მიციერ სამყაროში ეს ეს თავისი შემცვლელი თავისი ემისარი ასე ვთქვათ რომელიც არ შემოუშვეს მიციერ სამყაროში აი დაცებულ ამბიოს რა შემოუშვა შემოვიდა და ის გადასახლდა ხოლო იმის შემდეგ აი ადამიანის მისია ისაა ის რომ რაც რითაც შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს აი დაცემული ამბიოსის სწავლებას დედამიწის სფეროში აი ესე მისი შეფეიტი და ასეთი მისია შეიძლება ქონდეს დაგისტრებული ადამიანს და ამბიოსი ამაში ეხმარება აი ესე Gracias.
Ну, амбиции поводит захтеба, не мужчина, а фонда. Главное, что в ситуации она мне его там, я бы мечтал, что я бы сила на здесь, чем еще не без Латиос не без Арати Амбиоси, по которой мы говорим. Из Арабии я себе там продал, что я буду. Если мы за Тарисом, если у Сховнула, то нас еще уйдет, что бы еще один. Ты, от фонда Ариша, я сейчас деду беру чай или соду, შემდეგ მან თავისუფალი ნებით აირჩია ეს გზა მერთან ახლოს ყოფნისა და იმისა, რომ მას არ გადაუკლოს მეტის გზას არ გადაუკლოს, ან არჩეული საუნდომოდ. ანგელოზი ერთხელი შესამიზას დამერებული მოთაგმას არ გავსდო, მე თავის რაღაც ყოველ მომენტში აკეთებს რაღაც Ангелос ერთხელ შევსგზავს თუ ჩვენ საუთ ყოველ მომენტში აკეთებს არჩევას. ხო, ხო, აი. რა თამის არის საფური? ასე უნდა ვიფიქროთ, რომ ის არის მიჩენილი ეს რაღაც ადგილზე და ეს ასე და ადამიანს რომელი ადამიანს მიუჩინა. ერთხელ და სამუდამოდ მიჩენილი. სანამ ადამიანი ცოცხალია. ანგელოსი ჭირდება ადამიანს, როდესაც ის არის ადამიანი, ანუ სხეულებრივი და სულიერი არსება, რაც მარტო სულია. Ich mir sage ich dir, aber es ist nicht so manchmal. Aber dann ist noch Quartum. Ja, dann da haben Sachen, die hat ja die nicht ja schafft, es ist nur dann am Satz nicht sehr gehen. Du hast schon von der von da mal hat das bei dir. Arthur, Marisa, Если тут и могла это дать жаре, вот вы это жаре, самым из жаре, а он жаре зверит, и чем не без ангелоси, там все будет заложено. Если жаре дай, что дала, это жаре. Я сейчас сам сам не смею, это все будет заложено. Но это калати, я рекол, но это калати, он нам калати, все ли я с ангелоси. Он с миндалями царем, все ли. თქვენ ახსენეთ, რომ თქვენ შეიძლება ქალაქს ყავდეთ საკუთარი ანგელოსი ან ჯარს და ასე შემდეგ. მთავარ ანგელოზი არქიარქი თქვენ რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი. ხო, მთავარ ანგელოზი იყო ეს ეს დასი იმიტომ არის, რომ პირველი დასის უკანასკნელი წევრი ანგელოზი არის ადამიანთან უშუალო დაკავშირებული. ანუ მთავარ ანგელოზი გულის მოქმა. მთავარ ანგელოსები და ადამიანთან, კერძო ადამიანთან არამორია და ასადერებს ეს მთავარ ანგელოსი არ არის ეს დიდი კრეატივის ფარველი. ადამიანს ხოლმე რა ყველა სახელის ნახაზია. აქვს მთავარ ანგელოსს. და ამაზე არ გითხრა თქვენ. ანგელოსები ხო უამრავი აქვს და ყველა სამისი ანგელოსი რამდენი ადამიანი არის ხო რამდენი ანგელოსი არის. რა მისია ის? ხო? რა მისია ის? როგორ? Да, есть математика. Миссия Аристона, а для меня сам миссия, сам поручик, а вот и ориентация. Я знаю, как это миссия. Да там есть того, и то, гарри, как это миссия, и там же арабная баба работа. И мы с этим говорим, арабитарий, что миссия арабная, да, а тави антисамбитарий схоры бара. На самом деле, надо мне сам ставить схоры бара. Мы говорим, мат араб, тави схоры. И сидим холодом, холодом, сам схоры сюда, я качаю. Ასე სიტყვა მოწმობს ანგელოსი ნიშნავს რაღაც ცნობის წარებას ერთი ადგილი მაცნეა შუამავალი ისე რომ იშვება დიახ ეს ფინანს ნეა რატიშ ამ ამ სპეციალ მე ხომ თემში უნდა მოვჩებოდა ეს უნდა მოვიდა ეს მოვიდა აი ასე იგებ ხო ახლა მას მიიღებს და Цина гаста, арико, цина семинари арико, анто мондио семинарзе ори лекции из масала екнема, и цина масала екнема, да, мис. Вис мора, тонка.